საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლები ისევ ამტკიცებენ, რომ ქვეყანას კორუფციის აღხმის ინდექსში პროგრესი არ აქვს. Რეალურად კი საქართველო ევროპის საუკეთესო 20-ეულში, აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში კი პირველზე. Საქართველო უსწრებს ევროკავშირის წევრ 9 სახელმწიფოს, აღმოსავლეთ პარტნიორობისა და დასავლეთ ბალკანეთის ყველა ქვეყანას. საერთაშორისო გამჭვირვალობის პროგრამის მენეჯერი სანდრო ქევხიშვილი იმასაც ამტკიცებს, რომ საქართველოში კლეპტოკრატია ყალიბდება. Თემის დეტალებით მეგინ არსავიძე. Umravlesobashi ambobben rom saertashorisho gamchvirvaloba sakartvelos tsarmomadgenlebis gantskhadebebi obyekturobis minimalur standartsats veraqmaqopileps atskhadeben kartulotsnebashi da khalkis zalashi imasats rom tsentraluri ofisis monatsemebiskan gansvkhovebit saertashorisho gamchvirvaloba sakartvelos ofisi ekagegauris khamtsvanelobis tsdilobs rom es monatsemebi da sakartvelos progressi sazogadoebas uarqopit kontekstshi tsarmouchinos es ki imdros rotsats chveni kveqana korruptsiis mimartulebit Corupția აქმის ინდექსის მიხედვით პირველად ევროპის საუკეთესო 20-ეულში მოხვდა და ის უსწრებს ევროკავშირის 9 ქვეყანას. Ამის ფონზე კი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლების განცხადებები უმრავლესობის წევრებისთვის მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობაა. Ეს არის პოლიტიკურად მიკერძოებული, პოლიტიკურად ანგაჟირებული განცხადებები, დადასტურდა რომ ტყუილით კვებავდნენ საზოგადოებას. Ეს არის ფაქტი. Იმიტომ რომ ამბობდნენ რომ საქართველოში გაუარეს და კორუფციის მდგომარეობა, ანტიკორუფციული მიმართულებაზე მუშაობა, აღმოჩნდა რომ არამცთუ გაუარეს და მდგომარეობა, არამედ გაუმჯობესდა და გაუმჯობესება იყო რადიკალური. Საქართველო იყო იმ მცირე რაოდენობის ქვეყნებს შორის საბედნიეროდ, რომელსაც ჰქონდა პროგრესი. Ამ ყველაფრის მხედველობაში არ მიიღება და ამის მიუხედავად თქმა რომ საქართველოსთვის რაიმე არადამაკმაყოფილებელი თქვა იმ ანგარიში, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ, არ ვიცი, ძალიან რბილად ვეცდები თქვა, დავარქმევ ამას ინსინუაციას. Საერთაშორისო გამჭვირვალობის საქართველოს წარმომადგენლობა თავად არის გაუმჭვირვალე. Არა ობიექტურ ინფორმაციებს არცელებს. Საქართველო არის პირველ 20-ეულში, უსწრებს ევროკავშირის ზოგიერთ წევრ ქვეყანას კორუფციის ინდექსით და როგორ უნდა იყო დაბოხმილი, რომ აი ეს მონაცემები პირიქით გააყალბო. ცენტრალური ოფისი საუბრობს იმაზე, რომ დიახ, 20-ეულშია საქართველო და წინ მიდის და ასე შემდგომ, საქართველოს წარმომადგენლობა საუბრობს იმაზე, რომ უკან მიდის ყველაფერი. მაშინ, როდესაც ეს წარმომადგენლობა არის წევრი ანტიკორუფციული ბიუროს შესარჩევ კონკურსში მონაწილე კანდიდატების განხილვის დროს, ხო წარმოგიდგენიათ, როგორი ობიექტური იქნება? Anticorupțiului biuros uprosobis candidatebis șesarcheu sa concurso comisia și aris saertashorisho gamchvirvalobidan Sandro Kevkhishvili anticorupțiului programis manageri romelic ert-erti aris is vins corupțiis mimartulebit aketebda gushin ganchadebebs mat choris ert-ert media sashvalebastan man tkva rom sakartveloshi qalibdeba kleptokratia akhla sheguzlia movisminot tu ra ganchadeba gaaketa man CPI-ის წყარო ინდექსი აიღეთ თუ სხვა, რომელსაც აქვს ანალიტიკური ნაწილი, ან მოყვება, ქულის ინტერპრეტაცია და ანალიზი, იქ სურათი არის ერთი და იგივე. Სურათი არის ასეთი, რომ ქვეყანაში არის, ყალიბდება კლეპტოკრატია ფაქტიურად. Ანუ ეს რას ნიშნავს, რომ კლეპტოკრატია ნიშნავს ქურდების მმართველობას, ანუ ადამიანები არა ხალხს ემსახურებიან, არამედ საკუთარ ჯიბეს. Sandro Kevkhishvili ამ პოზიციასთან დაკავშირებით ჩვენ გვინდოდა რომ მეტი კითხვა დაგვესვა მისთვის, თუმცა გვითხრა რომ ის იმეთთან კომენტარს არ გააკეთებს.